Cina saarchevno maratoni aktivur fazashi shevida. Ertiani natsionaluri mozdraobis saprezidento kandidati Davit Bakradze ozurgetel amorchevel shekhvda. Davit Bakradze cina saarchevno shekhvadrebi sopel Zimitsa da Duabzus mosakhleobastan gamarta. Prezidentobis kandidats adgilobriobma im problemebze gaumakhviles quratqeba, romelits gadauchreli amavdroulat prioritetulia. Tkhilze dabali pasebi, umushovroba, kveqnis euroatlantikuri kursi. Es gaxdat aktsentirebuli temebi, romlebits gurulebma Bakradzestan gaakhmianes. Misi pirveli amotsana ari territoriul mtlianobis adgena. Pirveli amotsana mese pikri. Მეორე ადგილზეა ეკონომიკური პრობლემები. Ამ ორი პრობლემის მოგვარება ამ კანდიდატებს შორის ვინც არის, მე მგონი რომ მხოლოდ ბატონ დავითზე ხელეწიფება. აი მე მასში ვხედავ თქვა აი ამ მებრძოლს ჩვენი აი ამ პრობლემების მოგვარების და ამიტომ მდგევარ მე მის გვერდ. მე ვითხოვ თხილის ფას. რამდენი იქნება? ცოცხი ღირს 5-6 ლარი. ხოდა თხილი არ უნდა ღირდეს 5 და 6 ლარი? მე მაგი მაგ ოჯახში შემოსავალი. Ну, მე არჩევნას ვაკეთებ საქართველოს მომავლისთვის და საქართველოს კეთილდღეობისთვის. ეს არ მაქვს გადაწყვეტილი. რომელი კანდიდატის ღირსეული იქნება და ქვეყანას მართავს ისე როგორც უნდა ქვეყნის მოსახლეობას, გავაკეთებ იმაზე არჩევნას. Davit Bakradzis განმარტებით ახლადარჩეული პრეზიდენტის მთავარი მოვალეობა ამომრჩეველთან ერთად მთავრობის კონტროლი იქნება. ბოლო წლებში ბევრი პროექტის კეთება დაიწყო, დაიწყო გზები, დაიწყო გაზიფიკაცია სოფლებში, შედარებით მოწესრიგდა თხილის ჩაბარების საკითხი, რაც სასიცოცხლო ადგილობრივი მოსახლეობისთვის, თუმცა სამწუხაროდ ბოლო წლის განმავლობაში ძალიან ბევრი პროექტი შეჩერდა და ყველაფერი აქედან გამომდინარე, აქაც ისევე როგორც ყველა სხვა რეგიონში ძალიან მნიშვნელოვანია თავრობა კონტროლდებოდეს, თავრობასთან იყოს ამბის მიმტანი, პრობლემის დამყენებელი, რომელიც ხალხთან ერთად და ხალხის სახელით აიძულებს თავრობას გააკეთოს საქმე და გააკონტროლებს თავრობის მუშაობას. მოგვიანებით დავით ბაქრაძემ ნაციონალური მოძრაობის ოზურგეთის რაიონული ოფისი გახსნა და პარტიულ აქტივთან ერთად დახურულ კარს მიღმა ისაუბრა.